Business Courier სამთავრობო პოლიტიკის რისკ ფაქტორებზე საუბრით განაგზობთ, ასეთად მიიჩნევს ექსპერტთა დიდი ნაწილი ბიუჯეტის სეკვესტრის გეგმას, რომელიც დღის გამოწვევებს ვერ პასუხობს და საბანკო სფეროს რეფორმასაც, რომელიც საერთაშორისო ფინანსურმა ინსტიტუტებმა მწვავედ გააკრიტიკეს. ამ საკითხების კრიტიკული ანალიზით ახლა საპარლამენტო პოლიტიკური სპექტრი შემოგვიერთდება უმრავლესობიდან ნოდარ რებანოიძის სახით, ნაციონალური ოპოზიციიდან პეტრე ცისკარიშვილის და დემოკრატიული ოპოზიციიდან დავით ონოფრიშვილის სახით. მოგესალმებით ბატონებო, მადლობთ რომ მონაწილეობთ ამ თემაზე დისკუსიაში და მოდით ჯერ უმრავლესობის პოზიცია მოვისმინოთ, რომელიც მთლიანობაში მიიჩნევს, რომ ყველაფერი რიგზეა. ბატონ ნოდარ რებანოიძეს მიმართა კითხვით, მე მოვისმინე რამდენიმე დღის წინ თქვენი სატელევიზიო ინტერვიუ, სადაც თქვენ ბრძანებდით, რომ არ ეთანხმებით ოპონენტთა თუ ექსპერტთა შეფასებას იმის თაობაზე, რომ ბიუჯეტის შეკვეცა არ განხორციელდა, თუმცა აი მას შემდეგ გამოქვეყნდა ფინანსთა სამინისტროს ვებგვერდზე დასკვნა და იმაში წერია, პირდაპირ წერია, რომ ზემოაღნიშნული ცვლილებებიდან გამომდინარე ბიუჯეტის ხარჯვის ნაწილი ჯამში დარჩება უცვლელი. რაც იმას ნიშნავს, რომ თვითონ მთავრობა აღიარებს, რომ ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი პრინციპში არ შემცირებულა. კეთილი, მოდით მაშინ ჯერ ოპოზიციას მოусმინოთ, რომ მე თქვათ მიეცეს პოზიციას, თქვათ ამ პრეტენზიებზე, სხვა ამ და სხვა პრეტენზიებზე პასუხის გაცემის საშუალება. თუ რავის როგორ წავიდეთ თქვენ აირჩიეთ ბატონო და თქვენ მზადხართ რომ თუ გახსნათ ეს დებატები? მე მხოლოდ ეხლა აქამდე არ მესმოდა არაფერი. არ გესმოდა? ძალიან დიდი ბოდიში, მე მოვისმინე თქვენი სატელევიზიო ინტერვიუ რამდენიმე დღის წინანდელი, სადაც თქვენ ბრძანეთ რომ არასწორია იმ ოპონენტთა შენიშვნა, რომ აი ბიუჯეტის სეკვესტრი თუ შემცირება რეალურად არ მომხდარა, მაგრამ აი ფინანსთა სამინისტროს ვებგვერდზე რამდენიმე დღის წინ დაიდო ინფორმაცია და იქ პირდაპირ წერია, რომ ზემოაღნიშნული ცვლილებებიდან გამომდინარე ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი ჯამში დარჩება უცვლელი. და ცვლილებებს ზე საუბარი როც არის, ცხადია რომ საუბარია რომ შემოსავლები იზრდება და მათ შორის 9.5 მილიარდი ლარი იზრდება შიდავალი, 600 მილიონი, ბოდიში 200 მილიონამდე საგარეო ვალი. სადაც აიგითხეთ ეგრო 9.5 მილიარდი იზრდება შიგავისა. პირიქით თავდაპირველ ბიუჯეტიდან არა, კი არის, იზრდება 9.5 მილიარდი შიდავალდებულებებზე, 9.5 მილიარდი იღებენ. უარს ვამბობთ, უბრალოდ და გარევალდებულება იზრდება იგივე 100 მილიონი და საერთო ჯამში ჩვენ ვალდებულებების 14.5 მილიონიანს დაგვაქვს. მეტი არა. ხო და მაგას ვამბობ, რომ შემოსავლები იზრდება იმის ხარჯზე, რომ შიდავალის აღება ხდება 9.5 მილიარდით, როგორც თქვენ ბრძანეთ. ჩვენ ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, სწორედ თქვათ რა. ჩვენ თავდაპირველ ბიუჯეტთან, რომელიც მივიღეთ გასული წლის დეკემბერში, მის კორექტირებაზე გვაქვს საუბარი, ხო? იმ თავდაპირველი ბიუჯეტიდან 100 მილიონი ლარით ავიღებთ ნაკლებ შიდავალს. ანუ დარჩება შიდავალდებულება. სამნიშნობა ეს ხო ჩავლილი და ეს ბიუჯეტი მივიღეთ უკვე. სამაგერ საგარეო ვალი გაიზარდა, ხო? საგარეო ვალი, კი ბატონო, საგარეო საერთო ჯამში იზრდება ვალდებულება მხოლოდ 14.5 მილიონი ლარი. ერთ ეგიო საუბრობ და ფინანსთა სამინისტრო ასკვნის, რომ ზემოაღნიშნული ცვლილებებიდან გამომდინარე ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი ჯამში დარჩება უცვლელი. ხო და შესაბამისად, როდესაც ოპონენტები ამას ამბობენ, რომ ხარჯვები არ შეუმცირებია იმას მთავრობასო, აი თქვენ ვძანეთ, რომ ეს არასწორია და დღესაც ამ პოზიციაზე რჩებით, თქვა თუ დიახ. და ეგრეთ ყოდა, არა, რა საგვარეული ეხლა ციფრებია, ხო? ანუ ხარჯვის ეს გადასახდელების ჯამური ოდენობა, რაც იყო ბიუჯეტით კორექტირების შემდეგ დარჩება იგივე პარამეტრში. აღარ არის ამაში თქვა რა. ანუ ხარჯების შემცირება პრაქტიკულად. არა, სწორედ როგორ ვთქვა, გარკვეული კატეგორიის ხარჯები აღარ გაიწევა. თქვათ გაიწევა, აი მაგალითად ახლა 41 მილიონამდე არის ახალი გრანტი, რომელიც გარე გრანტი, რომელიც დაიხარჯება იქნება გადასახდელები, მაგრამ იქნება ისეთი ხარჯები, რომლებიც ამ ბიუჯეტში გაწერილი არისო. მაგრამ სამინისტროებიდან დაახლოებით 70 მილიონ ლარზე მეტი არ გაიწევა ხარჯი, ბუნებრივია. ერთი კატეგორიის ხარჯი შეცვალა მეორე კატეგორიის ხარჯმა და ის რომ საერთო ჯამში ჩვენ დავხარჯავთ იმდეს, რაც უნდა დახარჯულიყო, ასე ვთქვათ, ბიუჯეტი. ახლა ჩვენ მაგალითად, ანუ ხარჯები არ შემცირდება მთლიანობაში. გადასახდელები არ შემცირდება. ხარჯები. გადასახდელები კატეგორია ხარჯები. კი. ხო და მიიჩნევთ რომ ეს მისაღებია იმ ფონზე რომ აი ეკონომიკა ორჯერ შემცირდა, ყოველთვის ესეთია პროგნოზი და ეხა უკვე მთავრობას დაეთანხმა, ზდის პროგნოზი 5-დან 2%-ამდე ჩამოვიდა და შესაბამისად საჭიროა კამრების მოჭერა, ზუსტად ხანია საუბარია, დიახ. ეხლა ჯერ ერთი ნუ კამრები, ანუ ესე ხარჯების
თქვა შემცირების მიმართულებით და კორექტირებამდეც სერიოზული ნაბიჯები იყო გადადგმული და ის რომ ამ თქვა და რატომ მოხდა ეკონომიკური ზის პარამეტრის დაწევა ყველამ კარგად ის გადავალო თვალი თქვა ჩვენს უახლოეს მეზობელს მე ხომ მიზეზი არ გიქეთ მაგრამ ჩვენ რეალობიდან რეალობაზე უპასუხოთ თუმცა რო თქვა ერთი რამეც ვიტყვი თუმცა რო თქვა ეხლა არსებული ტენდენციები რაც არის ანუ ბიუჯეტის შესრულების მდგომარეობა შეიძლება 200 მილიონი კლება თქვა ამ მონაცემები და გავბნე ჩვენ ფაქტობრივად ნახევარი 6 თვეში ამოღებული თითქმის 58%-ია მაგრამ სკეპტიციზმით დაიგეგმა ეს 200 მილიონი რაც იყო საგადასახადოში აქვს ფიჭრა მე მაგალითად დარწმუნებული ვარ რომ საგადასახადო შემოსავლები არ იქნება 200 მილიონი შემცირება ამ კუთხით და ალბათ ედი 20-30 მილიონი ან სხვაობა ჩვენ შეიძლება პლუსში ქონდეს მაგრამ ეს უნდა დაიგეგმოს ისე რომ რაიმე ხიფათი თქვათ არ შეემთხვას და რაც შეეხება აი თქვათ შემოსავლების გაზრდას მათ შორის შიდავალ 100 მილიონით ნაკლებზე წელს მაგრამ მაინც ნახევარ მილიარდზე საუბარი შარშანი ყო 600 მილიონი იმის წინ 600 მილიონი ეს არის თანხა რომელიც ბანკებიდან ამოდის ანუ ეკონომიკაში წასასვლელი ფული რომელიც ამოიღო მთავრობა და აი მას როგორ უყურებთ აი თქვა ამ პროფილის გადაცემას არ ესავლებ ჩვენ საერთო ჯამში კლიენტში პროდუქტთა ვალების ოდენობა არის 95.5% და როცა თქვა ესე იგი რა ქვია ყოველ პარამეტრი უკვე საერთებს ბუზეთი არის 60% ალბათ 60-95.5 არის ჩვენ ესე იგი ეს ისეთი პარამეტრია რომლის მოვლა რომლის მოსახურება ამ ქვეყანას არსებულ ეკონომიკასაც კი არ გაუჭირდება და ამიტომ ეხლა ჩვენ უგავაკეთე დაპირლება ჩვენ გვჭირდება ან ესეთი გადასახადების გაწევა რომელსაც ვერ აღიგზია ესე მიიჩნევა ამისათვის ეხლა ვალიც ჭირდება და ჩვენ კი არა კეთილი თქვა ამერიკის იმასო გადაავლო თქვა ბიუჯეტ ძალიან დიდი წილია რა ქვია თუ გაქვს საშუალება რა თქმა უნდა ორი რემარკა რაც თქვენ ძალიან იმას ნაკოშები ერთი რომ სახელმწიფო აუდიტი სამსახური აცხადებს რომ არა მართებულად მთავრობა არ ითვალისწინებს ამ ვალებში სახელმწიფო ვალებში სახელმწიფო კომპანიების მიღ აღებულ ვალებს საგარეო ვალებს და მათი გათვალისწინებით უკვე გადაცდა სახიფათო ნიშნულს მთლიანი სახელმწიფო ვალის მოცულობა ერთი და მეორე ჩვენ საუბრობთ შიდავალზე ეს ზუსტადაც აიკითხავ აუდიტის სამსახურის ანგარიშიდან რაც თქვენ თქვით და რაც იქ წერია ერთი და იგივე არ არის კეთილი და ერთად იგივეა იმიტომ რომ ჩვენ ამაზე ყავდა სახელმწიფო აუდიტი და მან დაადასტურა რომ ასეთი პოზიცია აქვს მათ. აი ესე იგი სხვა აგარისცავი კითხია თქვა თქვენ სხვა და ვინც გადატივად სხვა იგი. კეთილი და აგრეთვე შიდავალზე როდესაც არის საუბარი ექსპერტები მიუთითებენ რომ შიდავალი არის ძალიან ნეგატიური ეფექტის მქონე იმიტომ რომ აღება იმიტომ რომ ეს არის ფული რომელიც ეკონომიკაში უნდა წასულიყო რომ ბიზნეს უნდა ესესხა ბანკებიდან ჩაედო თავენ პროექტებში რომ არა მთავრობას რა არ მოეღო ეს ფული და თავის პროექტებში და პერსაქს როგორც დადებითი ასე უარყოფითი ხარები სხვაშორის სიგავალი გასულ კურსთან დაკავშირებით შედარებით უფრო დადებითი ფაქტორია ვიდრე აქვი გარევალი და ამასთან და სხვადასხვა მომენტებთან დაკავშირებით და ამასთან ახლა არის ერთი ეკონომიკის და არის მეორე თქვა ესე იგი ვალუტის კურსის დაჭერა რაც ასევე ჩვენთვის ძალიან სერიოზული გამოწვევაა ამიტომ ყველაფერს აქვს პლუსი და მინუსი ასაკურველი ახლა უკეთეს იქნება რომ თქვა ჩვენ ეკონომიკა ჩვენ მდგომარეობას არ ჭირდებოდეს თქვა ასეთი მოცულობის თქვა ვალების აღება მაგრამ როცა ესე იგი გააქვს ესეთ ხარჯებს ესეთი გადასახდელები რომლის გარეს სახელმწიფო არ არის და ბუნებრივია იხმარეს ეს სახსებსაც რომელსაც თქვა ვალი ქვია ეს ახლა ჩაულებრივი მომენტი ეს არ ვართ ახლა ჩვენ არც ახალია და ამიტომ ამაზე განსაკუთრებული აპერილება კიდევ მომაგე ჩვენ არ ვართ არავითარ საშის ნიშნულს ამიმართულებით დაგმაყობილდეთ თქვა ამ განმარტებით აბა თუ არავიღოთ ახლა დამატებითი წყარო რა ქვია შემოსავლის და იმის კეთილი გასაგებია